მოსგა ზღარბი, გამარჯობა შენ გამომწერებო. დღეს ვუყურებ რაღაც ამბობენ რომ კოამ დადო PvP Flow-ზეო რაღაც რეპიო და მაგის ნახვა მინდა. ნახოთ Flow. Flow. Flow მე გამოაგდო ეგრევე. აჰა. კოა მოჰავკა კრუმპ იფ. აუ, იდო ხშირად რაღაც ისაა. კაი, რაღაც დედულობა სახელი აქვს. ჩი ჩი ე პირველი ფართი ნახე ნახე ჩემმა იღბალმა თუ მიმატოვა არ დავიწყე კამათს ვიცი დღე ყველაფერი ემსგავსება თამაშს ამ მონოპოლიაში ძლიერი ვარ ვიცი ვხარჯავ ენერგიას არ ვძწნებ ნახე როგორ ვქავარ ვუფ ვუფ ყველა მიყურებს სულს ხელს კიდევ ძლიერი გული დახატავს თუ ისევ გუმს დამჭირდება მე მათი ვუფ იმდენი ადამიანი მისახედი სულ ბევრი წინააღმდეგობა ეს ბოროტი თვალები ხედავ როგორ გამირბიან თან ეს თავხედი ბავშვები ენას კბილებს არ აჭერენ ისე ყვებიან ამბებს თითქოს მერტი არ აქვს შედეს რამდენ ტყუილებს აპარებთ ყველა ნაბიჯი რას გადავდგი ყველასთვის ჩემი ძმები აფასებენ არ მჭირდება ლაშქარი ყველას გამომკლავდებით ვარ სულ რაღაც ხუთი კაცი ყველასთვის პასუხი ალბომის სახელში ხომ არის იცი არ ვიჯერებ ფარს ამბებს ეს უკნა კიდე ტყუილებზე თავს დადებს იცი არ ვიჯერებ ფარს ამბებს ეს უკნა კიდე ტყუილებზე თავს დადებს მეტი გაქვს ღელსი ბაზარში მეტი გაქვს თუთუნი ბლანჩი მერში გაქვს 11 ბარი ხმაზე გეტყობა კანკალი უფ გავმაზი აქ ვერსი არ გეგონოს დამავიწყდა უბრალოდ არ გერჩი ეს სუგანი ლეში შევიტანები ცხოვრებაში ახალი ფლექსი მის ყურებში ტკივილი მაგრამ ფეხებით სტეპი აკეთა დამუღამა მე ეს საქმე როგორ მესმის ვაუ არ მჭირდება მეორემი გადაბრუნებული არის დამიჯერე მათი სეტი რა ბაზარი რა კბილებით უნდა გაიტანო შენი ჯობია ადგე და სკამი მომიტანო ცენტრში ეს თუ ამართალი მაშინ მე ვიყო სულ მტვანი ინტერესი არ მაქვს დამიჯერე მაქვს მეტი სტანი გაწეული შრომა არ მჭირდება ამათი ტაში სცენაზე ავიყვან გავწურავ და სულ სახეში საბი იცი არ ვიჯერებ ფარს ამბებს ეს უკნა კიდე ტყუილებზე თავს დადებს იცი არ ვიჯერებ ფარს ამბებს ეს უკნა კიდე ტყუილებზე თავს დადებს. კარგი, აუ ეს ბიტი ცოტა გრძელდება ბოლოსკენ. მაგარია. ძალიან მომეწონა, რაღაც კოა მაგარს უბერავს. დე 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 რაღაც ბავშვები და რაღაცებიო, ცოტა ვერ გავიგე. Nice. რაღაცაზე გაბრაზდი თუ რა მოხდა? ვაუ. ბიტი საოცარი. ნუ ტექსტი ძალიან მაგარია, რა ვიცი მე. ნუ დიდად შინაარსი არ აქვს როგორც ბევრ რეპს, მაგრამ ასწორებს. უკან ეს ტიპი ძმა ერთი და იგივეს ცეკვავს. აი სულ ერთი და იგივეს აკეთებს თუ დააკვირდებით. მერე თუ მიახვევთ. და ისა კომენტარები მაინტერესებს რეებს წერენ. აქვე ჩამოვიდეთ. იაუ. ბებრული ხოდი მესმით, ბრატ, კოა დონე ხარ ბებერ. ძმა! ძმა, ბებრობაზე იცალიჩება. სხვა დონე. გასწორა. დონე, დონე, კოა. რა? კაია, კაია, ძალიან კაია. ვაუ, ძალიან მომეწონა. კაი ისა, ის რაღაცა. ეხა აი ისა, ეს წამ გადავიდეთ flow-ზე. ეხლა მთელი ღამე ესე მექნება ამოკვიატებული, იმიტომ ეჭ რომელისაც ღამის პირველი საათი ეჭ. სულ ღამე ვიღებ ვიდეოებს.. კარგი, ბანი მოსკავ. ეს ლოლა, Netflix-ა თუ რაღაცეირებია. აა, ის რაღაცა რო ცეკავენ, ტვერკი თუ რაღაცა, ხო? დინი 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 დინი. აუ, ცოტა არ და ერთხელს უყურე და მაგის მერე არ მიყურებია იმისთვის, რა ქვია, ცეკვისთვის. ნუ, რო ცეკვავენ, არ მოწონს. ანუ, ბეთლები ჯობია, გაითვალისწინეთ თუ მიყურებთ, დიდი ალბათობით არ მიყურებთ, მაგრამ მაინც გეტყვით. Young Mighty was კელეო. დაისა, ცოტა მაღლა. დაიწყო მესამე სეზონი? ბანი მოსკა. ეს მამაკამი და ვაუ! ჯერ არ დაწყებულა, მაგრამ დაიწყება. აუ, ეხა ზედმეტად გვიანია, უნდა დაჭერით დავჯინო და შემდეგ ვიდეოში Young Mike კელესა და იმას რა ქვია? კელე was Young Mike-ს და ბანი was მოსკას უყურებ. და ისა შორტები აბა ვნახო. შორტები. რა ცოტა შორტია. კარგი. კარგი, ეს იყო მთელი ვიდეო. აუ, ძალიან პატარა ვიდეოები გამოდის ჩემი, მაგრამ ეხა ეწა. ეხა ზუსტად 5 წუთი თუ არ ვიცი ეხა რამდენი წუთი, 7 წუთიანი ვიდეოა ეს. და ანუ 7 წუთი ხო ვიღებთ ისე? აჰა, 8 წუთი. 8 წუთი ხო ვიღებთ. 1 საათი მხოლოდ ვამონტაჟებ. უბრალოდ ეხა ამ უბრალოდ დააკვირდით რამდენი მონტაჟი მექნება ეხლა ამ ვიდეოს შემდეგ. ჩავუჯდები ესე და ერთი ნახევარი საათი მაინც ვამონტაჟებ. აჰა, შეიძლება ყველაზე დიდი ხანი დრო რაც შეიძლება ყოფილიყო 3 საათი, აჰა, 3 საათი ვამონტაჟებ ხოლმე. ნუ ეხლა რადგან გვიანია ერთი ნახევარი 15 წუთი ნახევარი საათი პროსტო დავამონტაჟებ. და უბრალოდ დააკვირდი რამდენი მონტაჟი აქვს ამ ვიდეოს. ნუ ჯერ არ აქვს, მაგრამ მალე იქნება. კაი, დაგემშვიდობებით. ვისაც არხი არ გაქვთ, ჩემი არხით გამოიწერეთ. ეს ვიდეო დამილაიქეთ და შევხვდებით ჩემ მომდევნო ვიდეოში. კელევას Young Mike-თან და ბანივას მოსკასთან ერთად. კარგი, აბა ჰე.